მოგესალმებით შემოკარგებო ტაროს არხის სტუმრებო ტაროს არხის გამომწერებო ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება უფრო სწორად შეკითხვებზე პასუხები აქტუალურ შეკითხვებზე პასუხები აი ვიდაც ძირითადად გაწუხებთ აი ესეთი ძალიან გავრცელებული შეკითხვები მაგალითად როგორცა საბუთის მიღება ან შეყვარებულის ნაბიჯები, ან ჯანმრთელობა როგორ იქნება, ან სამსახურის შოვნა, ან ევროპაში გამგზავრება, საზღვარგარეთ გამგზავრება, აი ესე, ახლობელის ჯანმრთელობა, ახლობელთან ურთიერთობის გაუმჯობესება, აი რაღაც აი ესეთი შეკითხვები. აბა ვნახოთ. მოდით დავსვათ ამ შეკითხვებზე. შეკითხვებით კარტთან და რა პასუხი ექნება. Romeli jobia, ჩვენ ai să avigot escarti tult, arom. Romeli ghicevniat. Mutit, da, vihmar, scoada, scoada, da, steps. Am da, sta, sa, sa, vihmar. Scoada, sta, sa, sa, vihmar. Vadim, Zelandis, Zelandis, da, sta, cili, badam, girdes. Samozatrameti caris dastats. Ai ese. David Scott. Tkveni ჩანაფიქრი. Როგორ ხედავს თქვენი ჩანაფიქრს? Ai dres, dres dreobit, როგორ ხედავს? Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ. Შეიძლება თქვენთვის იყოს ეს ინფორმაცია. Თქვენი ჩანაფიქრით. Ჩვენ თქვენი ჩანაფიქრი, როგორ ხედავს კარტი? Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ, რაც თქვენ გინდათ, აი გულით. Გამოუშვით ახლა ეს თქვენი ინფორმაცია აქეთ. Ხო გახსოვთ პრინციპი? Საიტაც ვაგზავნით ჩვენს ფიქრებს, იქ ვართ ჩვენც. Ასე რომ თქვენ ახლა ხართ აი აქ. Თქვენი ფიქრი, თქვენი სურვილის ასრულება, ვნახოთ. Როგორ ხედავს ტარო? Თქვენ გელოდებათ სურვილის ასრულება, სიხარული, ბედნიერება, თქვენთან ერთად კიდევ სხვა ადამიანებიც გაიხარებენ. Ai ესეთი პასუხია. Კიდევ დავსვათ ეს შეკითხვა. Თქვენი ჩანაფიქრი სურვილის ასრულებასთან დაკავშირებით. Ერთი და იგივე შეკითხოს ნუ დავსვათ გონებაში. Ერთი და იგივე შეკითხოს ნუ გამოგზავნით ტაროსთან. Სურვილის ასრულებაზე მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Გამოგზავნეთ თქვენი ინფორმაცია აქ, თქვენი სურვილი ჩაუთქვით. Ვნახოთ. Აქ ჩანს ცოტა პრობლემები ამ სურვილის ასრულებასთან დაკავშირებით. Ნახეთ ახლა როგორი რაღაცა ინფორმაცია მოვიდა თქვენთან მიმართებაში. Შეიძლება ეს იყოს დაკავშირებული კონკრეტულ პიროვნებასთან, რომანტიკულ ურთიერთობასთან, ხო ასეა? Ესე იგი რაღაცა დრო უნდა გავიდეს და ეს დრო, ეს პერიოდი თქვენ დაგანახებთ ძალიან ბევრ რამეს. Თქვენ ახლა გონიათ რომ რაღაცა დარღვეულია ეს ურთიერთობა, რომ ის წავიდა თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ დამიჯერეთ მე თქვენ თუ თქვენ არ რეაქტიურებთ, თუ თქვენ არ მისწერთ და უბრალოდ დააკვირდებით, როგორც დამკვირვებლის თვალით, თქვენ ეს პიროვნება დაგიბრუნდებათ. Აი ნახეთ. Ასე რომ თქვენ ხედავთ ისევ პაემანზე შეხვედრილებს, შეყვარებულებს. Შემდეგი შეკითხვა. Შემდეგი შეკითხვა თქვენი ჩანაფიქრის ასრულებაზე. Თქვენი ჩანაფიქრის ასრულებაზე მოახდინეთ ყურადღების კონცენტრირება დასტისკენ. Გამოგზავნეთ შეკითხვა. Მენტალურ დონეზე. ჩაიფიქრეთ. Ვნახოთ. თქვენ შეკითხვაზე პასუხი. Თქვენ შეკითხვაზე პასუხი. Აქაც ამოვიდა შეყვარებულები. Ნახეთ, შეყვარებულების შეხვედრა და აბა აქვე კიდევ განვავრცობ ცოტას ინფორმაციას, რამდენად როგორ ჩანს თქვენი ურთიერთობა, როგორ ჩანს თქვენ მოლოდინის რეჟიმში ხართ, რომ აი გინდათ ერთი სული გაქვთ, როდის იქნებით ერთად, როდის დაოჯახდებით, როდის იქნება თქვენთან თქვენს გვერდით სულ. Აბა ვნახოთ პერსპექტივა. Პერსპექტივა არის ძალიან კარგი. Აი ნახეთ. Perspectiva არის ძალიან კარგი. Ეს ლაბირინთიდან თქვენი გამოსვლა ჩანს და თქვენ ორნი ზეიმი. Ეს არის მზე, არკანი მზე, რომელიც არის ბედნიერების მომტანი.
რომელსაც ბედნიერი გამყოფოთ. Videos bolos momțeret tken ramdinat mogtsont ai eseti formatit taros gashla shegitqvebi. Sutqot mdumaret, mdumaret shegitqvebis gamogzavna da pasukhebis gatsema. Pasukhis gatsema shegitqvaze tken chanapiktan dakavshirebit ramdinat ari perspektiva rom asroldes. Momțeret tu mogtsont ai eseti formit taros gashla videos chatsera. Moaqtinat quratqvebis koncentrireba da chautkvit tkeni survili. Survilis asrulebaze. Video actualuri ikneba qvelotis rotsa mnakhveli nakhavs mas. Es ari ertgvari transcendentuli tamashi. Saitats gzavnit tkens fikrebs ikhart ik imqopebit tken. Faktiura tken imqopebit ekhla ak mentalur doneze. Aba vnakhot tkeni chanafikri. Tkeni chanafikri ak amovida monetebis mepe. Finansebtan dakavshirebt tu chaifikret tken gelodebat gamditreba. Strulia am situat în șnulobit, finanțuri gamartleba, arieroliți, armat, armat eba, iar ați ai didi finanțebis, helși, mogdeba, șelba, udravikonebis, idva, samsahuric, argi samsahuric, dați inaureba, helpasi, gaza obrebaze, dadebiti pasuhe, es finanțeptan dagau și rebit. Holop, ironeba sandagau și rebit, romantic urtietoba sandagau și rebit, cu engelo debat și s-a nișnavi meorena hevari, ai es, esaris monet ebis mepe, seriozul pirovneba, șem dgarim amagaci, romantanac bednieri iknebit, ce mu cargo calbatono, ai seti pasuhe am uvitat cu entuis. Șemdegi, șemdegi. Na hotaba, tkveni chanapikris asrulebaze, me ekhla tkven ver khedavt, tkven khart zalyan bevrni, video chaitsereba da aitvirteba da es ari ertkvari transcendentuli tamashi, tkven dumare mdgomareobashi khart, ai me ver gismend tkven, kho? Arts verts khedavt, verts gismend, arts komentarebs vkitkhulob, ubraut me vgrznob rom tkvengan modis ekhla survili rom gaigot informatsia tkvens შეკითხვაზე. Საითაც გზავნით თქვენს ფიქრებს, იქით იგზავნება თქვენი აი ეს ენერგია. Გამოგზავნით თქვენი ფიქრები, ჩაუთვით ტაროში და მიიღეთ პასუხი. Თუ მოგეწონებათ აი ასეთი ფორმატით ტაროს გაშლა, ხშირად გვექნება ჩვენ აი ასეთი ერთგვარი ტრანსცენდენტული თამაში. ჩაუთქვამთ და მიიღებთ პასუხს. Ესე იგი, სურვილის ასრულებაზე ჩაუთვით თქვენი ერთი სურვილი. Avireb, avireb cards. Apa am avut. Nachet echla acam avida, hutiani stasebi. Situația arci se ciudatare, dogost cu engoniat. Nu a tehat gangasta, nu miecevit, nu e miecevit, sevdasta depresias. Ubrau dragața și șebi, dar dragața și potfebi gapt. Situația romelic aris rugoricit. Dam și de dat când atida gamosavals da inahat. Da imazic ar gamosavals raza scoene lotebit. Moi hede tu brau tugan, dat când da inahat rom, sartu cași și era periarari, da pirikit. Grzeldeba cu la perizalin cargata pozitivurat. Odit nahot, rogur ga grzeldeba. Ainahet, acțan schutianis kvertebi. Schutianis kvertebi, esaris dialogis kzit, dialogic da icitrar minda gitrat rom chagetili qarebis chagetil qarebs amtrevt tken magram aris perspektiva rom tken sheagot da shekhvidet am qarebshi aba vnakhot ragatnobats tken gechvenebat rom es aris tkventvis dalukuli qarebi tkventvis amoketili qarebi ratom goniat ase ratom goniat icitrari ai ჩვენ თვითონ როგორც ვართ განწყობილი რაღაცა სიტუაციების მიმართ, იმას ვიზიდავთ. Თქვენ თითქოს თავში გაქვთ ჩამზდარი, რომ არა, ეს საჩემო არ არის. Არა, ამაში აქ მე ვერ როგორ უნდა შევიდე ამ სიტუაციაში, ეს ჩემი სიტუაცია არ არის. Აი თქვენშივია ეს პრობლემა და თქვენშივე იქ თქვენ თვითონ იქმნით პრობლემას. ვიზუალიზაციის პრინციპით, ჩემო კარგო, გაბედეთ. Gabetit, damșuitit, dațgnardit, acțiuns cu ni psihologiuri probleme bim, damșuitit, dațgnardit, ai nahet, cu ni echwebi, motoket, da, daliet, damșuit de blebi, araperi are gaucane râlă, mi-a dat cu engelo de bat gamarjeba. Cu ni am situația și ugui gamarjebuli, hart, nutge hart, șișit, torem, gabuceb, cakmes, geumne, bitmet cu Shishi apuceb sakmes, vinaiden shishi, double vibrație bieni, energetica. Tkven gamarjebuli gamohvalt, tkven gairimept,
vinț bolosicinis, isicinis, ho, ai ese. Șemdegi, șemdegi, șegitua. Șemdegi, șegitua. Când șana picătă, dacă au și rebit. Survilis asruleba, șana picătă, asruleba, sunt dacă au și rebit. Cam ugzaunet, când și șegitua. Mă actinet curat, rebit, concentrireba, da, stisken. Ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს წმენას, განზრახვას. Როგორც ჩაიფიქრებთ, აი ჩაიფიქრებთ ხო რაღაცას თქვენს როგორ გითხრათ, აი დაისახეთ მიზნად რაღაცა და მტკიცეთ, უთხარით საკუთარ თავს, რომ მე ესე შემიძლია. Ეს არის ჩემი, მე შემიძლია და ამას მივიღვან ბოლომდე. Აი ეს უნდა გაითავისოთ ეს რწმენა. Ხო, ჩაუთქვით, აბა ვნახოთ ახლა. Ai nahet, ak amokhvedit tken monetebis tuzi, monetebis tuzi, es ari gamarjveba. Nahet, mravalmkhriv gasagebebs ichert khelshi. Es ari mravalmkhrivi gza gamarjvebisken. Es sheliba igos finansuri gamarjveba, es zalyan kargi arkania. Finansuri gamarjveba, pirad urtiertobashi gamarjveba, kidev sva rameshits gamarjveb, sheliba jamtelobis sakitkhi igos, sheliba is igos, shel moklet mravlobiti gamarjveba. Es ari tkeni pasukhi. Შემდეგ, აბა კიდე ვნახოთ. ცოტა კიდე დავუმატოთ 1-2 წუთი. Ესე იგი, ჩანაფიქრის ასრულებასთან დაკავშირებით, ტრანსცენდენტული თამაში მიმდინარეობს ტაროსთან. Თქვენ უნდა გამოგზავნოთ თქვენი ჩანაფიქრის, აითაც მიდის თქვენი ფიქრები, იქით მიდის თქვენი ენერგიაც, ინფორმაცია, თქვენ ფაქტიურად იმყოფებით ახლა აი აქ. Თქვენი ფიქრებით, მენტალურ დონეზე, ენერგეტიკული თვალსაზრისით, ენერგეტიკულად ხართ აქ. ტაროს უგზავნით. Მოკლედ, აი ესე, გამოგზავნით თქვენი ჩანაფიქრი, თქვენი სურვილი, რაზედაც გინდათ პასუხის გაგება. Აი ესე. Ესე იგი, ეს არის პაჟის მონეტები. Პაჟის მონეტები თქვენკენ მოდის რაღაცა ახალი ამბავი ფინანსებთან დაკავშირებით, ძალიან მაგარი ამბავი. Ძალიან მაგარი ამბავი, ჩემო კარგო, ეს შეიძლება იყოს უძრავი ქონების ყიდვა, ეს შეიძლება იყოს კარგი სამსახური, ეს შეიძლება იყოს მოკლედ გამოჯამრთელება, უძრავი ქონება, სამსახურის ახალი სამსახურის ხელფასის მომატება, საზღვარგარეთ წასვლა, საბუთის მოპოვება, საბუთის ჩაგდება ხელში, რომელიც ძალიან ბევრს აინტერესებს ეს თემა, სხვათაშორის განსაკუთრებით ემიგრანტებს. Აი რაღაც აი ესეთი ათიანის მონეტები ამოვიდა, ათიანის მონეტები. Მე მგონი თქვენ თვითონ ხედავთ როგორი განწყობა აი ამ არკანზე. ეს არის თქვენთვის. Da, vnahot mesame arkanits. Ki batona fortuna. Fortuna aris tkvens khelt bedis borbali. Ai ase. Aset naira chemo kargebo shegizliat ekhla bolo shegitkhis patronebi, ai ese daskrinot es arkani, es sami arkani rogos programa da sheinakhot. Es aris tkvens chanapikrze. Ai es programa. Didi madloba rom miiget chemtan ertat monatsileoba, ai aseti formatit. Taros gashlashi, momtseret ramdenat mogetsonat, rom sva dros gavimeorot kidev da agretve shekitkhvebits momtseret, ra shekitkhvaze chavatarot ai eseti transcendentuli tamashi. Zogs ra interesebs da zogs ra, kho? Kargi chemo kargebo, gamokhatet tkveni madlireba videos kvemot da like-et, moitsonet, titouli tkveni like-i umnishnelovanesia pirvel rikshi tkventvis, rom am programam imushaos, idor madlireba zalyan didi mishneloba aks. Taros მიმართა საერთოდ სამყაროს მიმართ. Მადლობა, მადლიერება, ყველაფრისთვის მადლიერება, ყველაფრისთვის მადლიერება, მადლობა უნდა წარმოთქვათ სამყაროს წინაშე. Მადლობა, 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 რომ სამყარომ დაინახოს, რომ ჩვენ ვართ მადლიერები და არ ვართ უმადურები. Აი რაღაცა ესე. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმეზიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Თუნდაც აი ასეთი ფორმატით, თუ გინდათ ვისაუბროთ და აი ისე
მოკლედ დასვათ შეკითხვას და მიიღებთ პასუხებს ტაროსაგან. Თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, შეიარაღებული, დამშვიდებული, გაწონასწორებული და მოკლედ უფრო მშვიდად იცხოვრებთ, როცა გეცოდინებათ წინასწარ რა იქნება და როგორ იქნება. აი ესე მუშაობს ტარო. მინდა გესურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.